მოგესალმებით, მე გახლავართ სანდრო ჯეჯელავა, მართვის აკადემიის თავმჯდომარე და ტრენერი და მინდა მოგიყვეთ მენეჯმენტის სრული კურსის შესახებ, რომელიც 2015 წლიდან დაემატა მართვის აკადემიის ტრენინგებს. ეს არის სამთვიანი კურსი, რომელიც ემსახურება მოქმედი მენეჯერებისთვის მენეჯმენტის სხვადასხვა მიმართულებით თეორიული და პრაქტიკული ცოდნის მიწოდებას. Კურსის შეხვედრები შედგება საღამოობით, ისე რომ სამუშაო დროს არ შეუშლის ხელს და ჩვენ შევეცდებით, რომ ამ სამი თვის განმავლობაში მე და ჩემი კოლეგები გაგიზიაროთ საუკეთესო დასავლური პრაქტიკა, რომელიც ასევე ჩვენ თვითონვე და ჩვენმა კოლეგებმა გამოვცადეთ ქართულ რეალობაში. Რამდენიმე მოდულისგან შედგება ეს კურსი, ასე მაგალითად საუბარი იქნება მართვის თანამედროვე მეთოდებზე, ანუ ზოგად მენეჯმენტზე და ლიდერობაზე, საუბარი იქნება ბიზნეს პროცესების ორგანიზაციული პროცესების ოპტიმიზაციაზე, საუბარი იქნება დროის მართვასა და პროდუქტიულობაზე, პროექტების და ცვლილებების მართვაზე და ფინანსებზე არაფინანსისტებისთვის. ეს კურსი გამოირჩევა იმით, რომ თითოეული ტრენერი, ვინც არის ჩართული, ვინც იქნება ჩართული თქვენთან ურთიერთობაში, ფლობს მრავალწლიან გამოცდილებას, როგორც ტრენინგის კუთხით, ასევე ორგანიზაციის ხელმძღვანელობის კუთხით, სხვადასხვა დონეზე, ტოპ მენეჯმენტის დონეზე, შუარგოლის მენეჯმენტის დონეზე და ასე შემდეგ. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ შევძლებთ სამი თვის განმავლობაში შეგაიარაღოთ თანამედროვე ინსტრუმენტებით, რომელიც თქვენ მენეჯერულ პრაქტიკას გაამდიდრებს, განავითარებს და უფრო შედეგიანს გახდის. მოდულების შემადგენლობაც ისე არის შერჩეული, რომ ყველაზე მტკივნეულ საკითხებს, ანუ ყველაზე მოთხოვნად თემებს გამოვეხმაუროთ. გაეცანით ინფორმაციას ჩვენი ტრენინგის შესახებ, დაგვირეკეთ ან ჩვენ ვებსაიტზე ნახეთ ინფორმაცია და იმედი მაქვს, რომ მიიღებთ გადაწყვეტილებას და მალე გნახავთ მართვის აკადემიაში. Madlot.